ნეტა ამხედებს ქვეყანაზე რა შეედრება. ციხე ტაძრები ცად ასულან ლოცვა ვედრებად. წევს ვეფხვის ტყავზე საქართველო მზის წინ ხდომილი, თავს დასდგომია იალბუზი ხელაპყრობილი. თითქო ლოცულობს, ცადაღავლენს ხმათა ხავერდებს და საქართველოს დღეგრძელობას გამჩენს ავედრებს. თრთის ვენახები, თრთის ყანები, თრთის გალავნები, თრთის საფლავები წმინდანების დაფალავნების. ზოგი ციხეა შეკივლება, ზოგი გაფრენა, ზოგ საუშვია ხომალდივით ნისლი აფრება, ზოგი მუშტია, მუქარა, ზოგი გინება ალაყაფებით, ქონგურებით რომ იკბინება. ზოგი ამაყი ლილეოა, ზოგი გასროლა, ზოგიც შორიდან ცის და მიწის მოჩანს სასწორა წლებმა იხულა, იხვართქლა და ციხეს შეება ხავსად, დუმილად, ჭილყვავებად და ბუდეებად. თვითონაც მთელი საქართველო ერთი ციხეა, დაგილეწია მტერო, მაგრამ ვერ აგიღია. სიმღერით ყელს იღადრავს შენი მგოსანი, ვაზით და ფრესკით ჩემი მხარე მარად იცნობა და საქართველოს ციხეებზე მზის შუბოსანი დგას, მეციხოვნედ მარადისო.